Ագեսամբ ձերբասը սազուգադրվել շիտովամ ուգմատ լոտղմերտվան։ Ես չյն վիսավոբրեպտ ջվարձմիս նիշնոլովազել մմըցած սաղտիս մետրոլով թվասազրիսիտ գամոսխիտվիս դուգմատի եծ ոտեպա։ Ուգեղսեն էպատ ես սակիտխի Հումարը Քրիստես ջուարձմա կացովրիովա ծացմտիս գզազը իտգա դա միսի ծխոնելիս սաշուալեպա ար արսեպովտա։ Համաս ծխատղովս ծույելի աղթկնիս իստորիած, Հումարշիտ չույն պիրդապել խետատրով մարդլեպիցկի Սոտերոլոգիորի թվասազրիսիտ, մացխովնեկրի թվասազրիսիտ, ջվարձմաս ու աղրեսատ դիդի դա ծենտրալուրի ադգելի ուգավիա չույնց ծխովրեպաշի դա ծխոնեպիս սագիտղջի։ Վիցիտ իստորի ուլատրոմ Քրիստես գանկացեպա� մուազրոնի սազուգադով էպստույս աղացը կաղուգեբարի խտեպա, ռատո շեի լեպա, ռատո ունը խոպիլիխով դկատ ջվարձմա, այսի աղուցի լեպելի ան գամոսխիտվիս դոգմաց ռատու ոգս, այսետի շինյարսովրիվատ, կադավ խետավ չու են այամ սիղմի սեղուլը չաղուկ վիտ ամսակիտ խսխով դավի նախավտիկ, ռիալուր մոտխովնա սիմիսարով կացովրիով կադար չենա պակտովրիվա չէ ուծլվելի կնեպոդար ոմարա Քրիստես գանկացե� Արանայրատ ար պլոպս, վեր պլոպս իմ ունարևս, ռոմ գամոյիղսնա սակութարի թավի ծոտվիս մորևիսական։ Ադամիս ծոտված էրոցավ սավովրով չու են, սորետ ախալի ադամիս դավադեպա իղոս աջիրով։ Հանու գամոսխիտվ պլյուս ամաս տավիսի կացովրիվի ունեպիտ, անող մրոգործ մերտ կացի, իղ ոսաջիրոս այմ միսոտրոմ ադամիանի էղսնան ծոտվիս մորևիսական։ Ավոլի մոցիկ ուլիպ ձանևցրով ադամշի չույն գոյլամ ամբով են մոդերնիստերի, դա առա շինարսո բրիվատ ոտիտքոս շետեկո բրիվատ գիար մողթա ու ամիսիմ ադամիանձը գատմուսլ առամետ, այմաս նացի լոբրիվ նիշնոլոբաս անի ճեպեն, անու դացեմաս, կացոբրիովիս գիտխարիտրով մարդլեպիցքի միդիոդ են ջոջոխիչի։ Չվարձմա տավիսի իստորի ուլիմ նիշնոլովիտ կախլավտ սորետ այյամ սուլիերի անալիզիս կակետեպի սաշվալեպա իմիտորով նախետ հախտեպա ղմերթի մովի դամքեղնատ
მთლიანად მნიშვნელობა აი ამ გამოსყიდვის დოგმატისა იმაში მდგომარეობს, რომ ადამიანი არის ვალში, ასე ვთქვათ. ნახეთ, სასყიდლით სყიდულ ხარ, ნუ იქნებით მონაკაც და ამბობს პავლე მოციქული. ანუ ეს ჩვენი დავალიანება, ასე ვთქვათ, ღვთის წინაშე, ეს აღიქმებოდა როგორც იურიდიული მხარე ამ თეოლოგიისა, როცა მას არა მართლმადიდებლური, არამედ კათოლიკური, თქვათ, ელფერი და სტატუსი მიანიჭეს, რაც სინამდვილეში გახლავთ არასწორი. იმიტომ რომ თუ ჩვენ პირველ რიგში არ ვაღიარებთ იმას, რომ ვართ დაზიანებული ბუნებით და ეს პირველქმნილი ცოდვა პირველ ყოვლის არის დანაშაული ღვთის წინაშე და შემდეგ ამ დანაშაულმა გამოიწვია სულიერი დაზიანება ადამიანისა და მკურნალობა შემდეგ უკვე მეორე ეტაპია, თუ პირველს არ ვაღიარებთ, ცხადია მეორის აღიარებით ჩვენ უკვე მივდივართ არასწორ გააზრებამდე გამოსყიდვის დოგმატისა. ამიტომ გაჩნდა დღეს სხვადასხვა ვერსიები და ამ ვერსიების თანახმად, ესე იგი, ქრისტე ჩვენ ჯვარზე კი არ გამოგვიხსნა, არამედ მაგალითად არის ესეთი ვერსიაც, რომ გეცემანის ბაღში, როცა ის ლოცულობდა, აი მაშინ ეს თანაგრძნობითი სიყვარულის შედეგად მოხსნა ადამიანების გამოხსნა. გესმით? ანუ შინაარსი გადადის უკვე სხვა საკითხებზე. კიდე უფრო ფართო გაგებითაც მოხდა ამ საკითხის, ასე ვთქვათ, გაშლა, რაც ნიშნავს კიდე უფრო დაშორებას აი ამ გამოსყიდვის დოგმატისა და გულისხმობთ იმას, რომ მოდერნისტული თვალსაზრისით ესეა, რომ კაცობრიობა გამოხსნა, მოხდა მთლიანად ქრისტეს ყოველი ნაბიჯის მიხედვით. ანუ მთელი მისი ცხოვრება თითქოს არის აი მათ შორის კაცობრივი ბუნების უძლურებები, უყვედრელი ბუნებების გამოვლინება, შიმშილი, წყურვილი, სიცივი, სატანა, ტკივილი, სატანა, ხომ? ყოველივე ეს გაიგივებულია გამოსყიდვის დოგმატთან. ეს ასე არ გახლავთ, იმიტომ რომ რეალურად გამოხსნა მოხდა ჯვარზე. დანარჩენი ქრისტეს განკაცება, რა თქმა უნდა, ეს არის ცენტრალური ადგილი, მაგრამ ქრისტეს განკაცების მნიშვნელობა არაფერი მნიშვნელობა არ ექნებოდა, თუ არა ჯვარი ქრისტესი. სწორედ ამას უხსნის, ცდილობს მოციქულებს განუმარტოს მაცხოვარმა, რომ ეს არის მთავარი აქ და ამიტომაც პეტრე მოციქული გვახსოვს, რომ ესეთი შემართებით ეუბნება მაცხოვარს, რომ აი ყველა როც თუნდეს და ყველამ რო გიღალატოს, მე არასად არასდროს არ გიღალატებო. ანუ როცა მაცხოვარი ეუბნება მას, რომ უნდა მოხდეს მისი ჯვარცმა, ამაზეა საუბარი და ეს თვითონ პეტრესაც მოციქულსა და სხვა ცხადია მოციქულებსაც არ ესმის და მით უფრო არ ესმოდა ეს მაშინდელ საზოგადოებას, რომ რატო როგორ შეიძლება, რისთვის უნდა, საერთოდ რისთვის უნდა მომკვდარიყო განკაცებული ღმერთი, ეს გაუგებარი იყო. ამას ბრძანებს სწორედ პავლე მოციქული, რომ იუდეველებისთვის საცდურია და წარმართებისთვის სისულელეო და რატოა ეს ასე? იმიტომ რომ ეს საცტური რეალურად გაუგებარი იყო მათთვის, როგორ შეიძლება ტანჯვის საგანი, ხო, ჯვარცმა, როგორც ნორმა, ესეთი უკიდურესი სასჯელისა, როგორ შეიძლება იყოს ამავე დროს გამარჯვების სიმბოლო, ხო? და სწორედ ამ ჯვარცმაში ხდება უდიდესი გამოხსნა კაცობრიობისა და აი უფრო თვალს საწიერად რომ წარმოვაჩინოთ ეს ამბავი, ახლა წარმოვიდგინოთ თუ და რომ ადამიანი, რომელსაც მაგალითად შხამიანი გველესაგან დაგესლილი ადამიანს, როცა გამოუწოს, თქვათ, მეორე ადამიანი აი ამ შხამს მისი სხეულიდან, ხო, რამდენად საპატივცემულო იქნებოდა ესეთი ადამიანის ცხოვრება მეორესთვის, რომელსაც უკმინა, ხო? და გაცილებით უფრო დიდი და შეუფასებლად უფრო აღმატებული გააკეთა მაცხოვარმა ყველა ადამიანისათვის. მან უდანაშაულოდ მთლიანად იტვირთა კაცობრიობის ცოდვანი და გამოიხსნა მთელი კაცობრიობა ცოდვის მორევისაგან. აქ უკვე რეალურად რჩება ადამიანს იმის ძალა და უნარი, რომ გაიმარჯვოს სიკვდილზე, არა უკვე თავისი თქვათ შინაგანი პოტენციალით, რომელიც მას
დაზიანებული აქვს ადამიანის ცოდვით, არამედ უკვე ქრისტეს ჯვარცმით და აი ამ ჯვარცის ასახვა ხდება რეალურად, ხო, ნათლისღების დროს, რას ვაკეთებ ჩვენ, ვკვდებით, ჩაფლით წყალში სამგზის ჩაფლით, ვკვდებით ამასოფლისათვის და ვიბადებით ახალი ადამიანი, ხო, რომელიც არის სწორედ უკვე განხთობილ მდგომარეობაში, მას უკვე აღარ გააჩნია ეს პირველქმნილი ცოდვა და აქვს უკვე შესაბამისად ამ ნიჭსულიერი ნიჭებიც მოძებული ნათლისღებითა და მირონცხებით, რითაც უკვე პოტენციალურად ცხონების საშუალება მას მიცემული აქვს. ერთადერთი რაც ჭირდება ასეთ ადამიანს უკვე ნათლისღების შემდეგ, ეს არის აი ამ მადლმოსილი მდგომარეობის მაქსიმალურად შენარჩუნება და მიტანა ბოლომდე სიკვდილის ფიცრამდე, რო იტყვიან და აი ეს არის უკვე ცხონების საშუალება აქ ადამიანს მოცემული აქვს, რაც ეს ძველ აღთქმაში არ ყოფილა და ვერც ეკნებოდა ადამიანს. აქედან გამომდინარე, აი ეს სულიერი მნიშვნელობა აი ამ გამოსყიდვის დოგმატისა, რასაც ჯვარცმისა, ხო, აი ამ თვალსაზრისით არის ძალიან დიდი და შეუფასებლად უფრო დიდი, ვიდრე ეს ამას წარმოიჩენს თანამედროვე სამყარო, რომელსაც ქრისტეს ჯვარცმა უბრალოდ ტკივილის ატანაგონია ქრისტეს მხრიდან და არა მთლიანი გამოხსნა კაცობრიობისა. რა ნეგატიური ფონები ჩდება კიდე აი ამ ქრისტეს ჯვარცმასა დაკავშირებით? მაგალითად არის კატეგორია საზოგადოებისა, რომელიც ამბობს, რომ ქრისტემ თავისი ჯვარცმით გვიჩვენა ჩვენ მხოლოდ სიყვარულის მაგალითი, ანუ მხოლოდ თავდადება, მხოლოდ მაგალითად ეს ნეობრივი ეთიკური მაგალითი, რომ აი როგორი უნდა იყოს მეგობრისთვის თავდადებული და ასე შემდეგ. ეს არ არის საკმარისი განმარტება. ეს არის სწორედ ის ზნეობრივი თეორიის საფუძვლები, რომელიც უარყოფილია მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ. ეს ტენდენციები შემოიჭრა მეოცე საუკუნეში და სამწუხაროდ საკმაოდ დაემკვიდრა ადგილიც და ჩვენ თუ დავაკვირდებით აი ამ ტენდენციებს, რაც საღვთისმეტყველო კუთხით ხორციელდება, ხო, დავინახავთ, რომ აი ამ გამოსყიდვის დოგმატი ფაქტიურად რაღაცნაირად ყელში გაჩხერილი აქვთ აი ამ მოდერნისტებს, ნებისმიერი მათაგანი ან უარყოფს ამ გამოსყიდვის დოგმატს, ან ამახინჯებს მის შინაარს. და რატო აკეთებენ ამას? იმიტომ რომ თუ ადამიანის ცოდვაში ნახეთ, დააკვირდით, თუ ჩვენ ადამიანის ცოდვა არ გვადევს და აი ამ ადამიანის ცოდვის გამოხსნა არ ხდება ქრისტეს განკაცებით, ხომ? მაშინ თურმე ნათლისღების გარეშე შესაძლებელი ხდება ცხონება. გესმით, სად მიდის ყველაფერი და ამიტომაც ჩვენ აი ამ ქვაკუთხეთს, რასაც გამოსყიდვის დოგმატი ქვია, უაღრესად დიდ მნიშვნელობას ვანიჭერთ, რომ ფაქტობრივად მის გარეშე შეუძლებელია ადამიანის ცხონება. თუ ადამიანის ცოდვის შედეგად ჩვენ დავზიანდით და აი ამ დაზიანებული ბუნებას შეუძლია თვითონ ცხონება და არ არის საჭიროება თქვათ ჩვილის ნათლისღებაც, ეს იმას ნიშნავს, რომ ანუ ამით ვაღიარებ ჩვენ, რომ ადამიანი თავისი ბუნებით არ არის დაზიანებული ადამიანის ცოდვით. ანუ ამით ვამბობთ, რომ ბავშვი უცოდველია. ჩვენ ეს პირობითად ვამბობთ, რომ ბავშვი უცოდველია. სინამდვილეში ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს უცოდველობა ნიშნავს პირობითად იმას ნიშნავს, რომ ადამიანი ჯერ ჩადენილი არ აქვს ცოდვები, მაგრამ პოტენციალურად გაიზრდება და ის აუცილებლად ჩაიდენს ამას ამ ცოდვებს, იმიტომ რომ ამას თავად პავლე მოციქულიც შესანიშნავად განმარტავს, რომ არა ის, რომელიც მსურს, მე ვაკეთებ, არამედ რომელიც არ მსურს, იმას ვიქმო. რატო ხდება ეს? სწორედ აი ამ დაზიანებული ბუნების გამო, რომელიც ადამიანს გააჩნია და თუნდაც ჩვილი იყოს ის და თუ ვამბობ ჩვენ, რომ ჩვილი თავისი ბუნებით არის თავისუფალი, თუნდაც აი ამ ადამიანის ცოდვისაგან და ზოგადად ცოდვისაგან, ეს არის სრული სიცრუე და სრული ტყუილი, იმიტომ რომ ადამიანი რეალურად ცოდვებშია და ჩვენ ამას ვხედავთ თუნდაც ჩვენი შვილების პატარების მაგალითზე, როგორც ავლენენ ისინი თუნდაც ძალიან ჩვილ მდგომარეობაშიც კი რამოდენიმე თვის ბავშვი საკმაოდ ეგოისტურ თვისებებსაც ავლენს, შურის თვისებებსაც ავლენს და გაბრაზებასაც კი.
ახდენს, ამას ვხედავ ჩვენ რამოდენიმე თვის ბავშვებშიც და მით უფრო მერე უკვე პოტენციურად ეს ამბავი კიდე უფრო ძლიერდება. ანუ ამისაგან, აი ამ პოტენციური დაზიანებული ბუნებისაგან ხსნა ჩვენ გვეძლევა ეკლესიის, მართლმადიდებლური ეკლესიის ნათლისღების მეშვეობით, რაშიც არის ჩადებული სწორედ აი ეს გამოსყიდვის დოგმატი. და თუ ჩვენ ამას არ ვაღიარებთ როგორც აუცილებელ პირობას ცხოვრებისათვის, ანუ ახალი ადამის დაბადებას, რომ და არამარტო დაბადებას, არამედ მის ჯვარცმას, აღდგომას და ამაღლებას და შემდეგ ეკლესიის დაარსებას დედამიწაზე, ხომ? რომელმაც მოუქცა თავისი უკვე მადმოსილი საშუალებები ცხოვრებისათვის, მაშინ ჩვენ გამოდივართ უკვე ფარდობითი რელიგიური შეხედულებები ისადგურებს ადამიანის ცნობიერებაში, რასაც ჩვენ შემდეგ უკვე თეოსოფიას, ეკუმენიზმს უწოდებთ. ანუ ყველა რელიგიური თქვათ შეხედულებისთვის ჩდება გასაქანი, იმიტომ რომ თუ ჩვილი არ მოინათლება და არ არის ამის აუცილებლობა და ამაშია სწორედ ჩვენ თქვით ჩადებული მთელი ეს გამოსყიდვის შინაარსი, მაშინ რა გამოდის, რომ ნებისმიერი რელიგიის ბავშვი უცოდველი გამოდის. შემდეგ თუ კიდევ განვითარებთ აი ამ კუთხით, აი ამ საკითხს, დავინახავთ, რომ თურმე კეთილი საქმეებითაც შეიძლება სხვა რელიგიაშიც ცხონდეს ადამიანი და ანუ მთლიანად გამოსყიდვას როგორც შინაარს, ანუ ჯვარცმას, როგორც მაცხოვნებელ მდგომარეობას ეკარგება აზრი. აქამდე მიდის ადამიანი, რომელიც გამოსყიდვის დოგმას არ აღიარებს. და ჩვენ კიდე მოვალეობა გახლავთ, რომ აი ეს აუცილებლად დავინახოთ. ეს რაც შეეხება საღვთისმეტყველო კუთხით ამ საკითხს და რაც პირადად ჯვარის სპირთვაზეა საუბარი, იქ კიდე უფრო იგივე მნიშვნელობისაა ფაქტობრივად, მაგრამ ნახეთ რას ამბობს ნაცხოვარი, რომ უარყავ თავითვისი, აღიღე ჯვარითვისი და შემომიდე ქმე. ანუ უარყოფა საკუთარი თავისა, აქ იგულისხმება სწორედ საკუთარი ბნებების, ცოდვების, რომელიც თქვით, რომ ბავშვობიდან ჩდება ადამიანში, პოტენციურად ის ვითარდება, ძლიერდება და სავალალო შედეგებამდე მიიყვანს ადამიანს, თუ ის ამ მადმოსილი მდგომარეობებით არ იქნა შეჩერებული. ანუ ჯერ ნათლისღებით და მინონცხებით ეძლევა ეს ნიჭები ადამიანს, შემდეგ უკვე აღსარებითა და ზიარებით და სხვა სულიერი ფასეულობების, ასე ვთქვათ, თანაზიარებით ეკლესიაში განხთობილ მდგომარეობით ხდება ადამიანის ცხონება, ხო, საბოლოო ჯამში. და აი ეს უარყოფა საკუთარი თავისა იგულისხმება სწორედ აი ამ საკუთარი ცოდვების, ნებების ჯვარზე გაკვრა და ქრისტესთვის შემდეგ უკვე შემართებით მისვლა. ანუ ნახე, აღიღე ჯვარი, ვერ აიღებ ამ ჯვარს თურმე თუ პირველ რიგში არ უარყოფ შენ საკუთარ აი ამ დაცემულ მდგომარეობას. ვერ იღებ ამ ჯვარს, იმიტომ რომ შინაარსობრივად არ გესმის ამ ჯვრის არსი და ჯვრის არსი რომ გაიგო, ამისთვის საჭიროა უარყო ეს საკუთარი ამბიციები, ამბარდაუნება, საკუთარი გარყვნილი ცხოვრების წესი და ზოგადად შეუდგე ქრისტეს. და როცა ეს ამ ჯვარზე მიდის ადამიანი, ხომ, და უარყოფს უკვე საკუთარ პიროვნულ ამბიციებს და ამბობს, რომ უფალო იყოს ნება შენი ჩემ ცხოვრებაში, მაშინ ეს ჯვარი მისთვის ხდება მსუბუქი. თორე ჯვარი, როგორც ესეთი, ყველა ადამიანს გააჩნია ცხოვრებაში. ანუ გულისხმობ ჩვენ წუხარებები, განსაცდელებით, კივილი, სიკვდილი, ავადმყოფობა, ასე შემდეგ, ხო? ეს ყველაფერი ადამიანის თანხვედრია. მაგრამ ამ ყველა როდი ახერხებს ამ მდგომარეობაში ცხონებას. ცხონება ეძლევა სწორედ მას, ვინც აი ამ განსაცდელს, ამ ჯვარს, რომელიც მის ცხოვრებაში რეალურად გაჩნდა, აი ამ ჯვარს, როცა ის შეხედავს ისე, როგორც ქრისტეს ჯვარს. და როგორია ეს ქრისტეს ჯვარი? უარყო უნდა საკუთარი თავი, უნდა უარყო საკუთარი ნებები, სიყვარული აი ამ ცოდვებისა, რომელიც გაგვაჩნია და აი აქ ხედავთ უკვე ჯვრის სიდიადეს. და აი ამ ჯვრის სიდიადე ჩვენ ხედავთ იმას, რომ ადამიანი შინაგანად ბედნიერი ხდება თვითონ ჯვარცმულ მდგომარეობაშიც კი. აი ეს საუკეთესო ნიმუში ამისი
გვაჩვენა ჩვენ პავლე მოციქულმა, ხო, რომელიც 8 წლის ფაქტობრივად მაგარ მეცხრეცაზე ატაცებული იყო და მისი ჩთილიც კურნავდა, მაგრამ ამავე დროს ის სიკადულით, ასე თქვა, ვიკადიო ამბობს რითი, როცა ჩაქოლეს მრავალგზის, ხო, ჭირი ავაზაკთაგან, ჭირი ნათესავთაგან, ძმათა მტყვართაგან და ამას იზეთი ისეთი სიხარულით ამბობს ამის შესახებ, რომ აი ეს ჭირი მან ქრისტესთვის დაითმინა, რომ ამაში ხედავს ის ცხონების საშუალებას, გადარჩენას, სწორედ ჯვარში ხედავს აი ამ წუხარებისთვის, რომ არა უბრალოდ დათმენას ამისა, არამედ სწორედ რომ ქრისტესთვის, როგორც კი ამას ქრისტესთვის აკეთებ, როგორც წმინდა მამები ამბობენ, რომ შენი ჯვარი გარდაიქმნება ქრისტეს ჯვარად და ქრისტეს ჯვარი როგორია? უღელი ჩემი ტკბილას, ტვირთი ჩემი მსუბუქარს. აი ეს არის მთავარი პრინციპი, ხო? და როდის ხდება ეს ასე? როცა ჩვენ ქრისტესთვის ვიტანთ ყოველივეს, რაც სამქვეყნიური, ესე იგი, ჯვარი, ანუ მწუხარება, განსაცდელი, ყოველივე, რაც ჩვენს თავს მოდის. და ეს არა სასჯელია ძმანდა დანო, არამედ სწორედ რომ ღვთის უდიდესი სიყვარული დევს ამაში ჩადებული, ამას ჩვენ რა თქმა უნდა დაგჭირდება კიდე ბევრი სხვა დროსაც საუბარი იმაზე, თუ რამდენად დიდია მნიშვნელობა, რამ დიდი მნიშვნელობა გააჩნია განსაცდელს, მაგრამ ამჯერად შემოვიფარგლოთ იმით, რომ ჯვარცმას აქვს ჩვენთვის მაცხოვნებელი მნიშვნელობა, რომ გამოსყიდვის დოგმატი არის ცენტრალური მართლმადიდებელი ეკლესიის სწავლებაში, რომ მისი უარყოფა დამახინჯება რაიმე სახით შეცვლა არის ყოლა დაუშვებელი, ეს იწვევს კატეგორიულად ფლიანად თეთელი მაცხოვნებელი ამ სულიერ მდგომარეობის შეცვლას, ფლიანად საღვთისმეტყველო ცნობიერების დამახინჯებას, ამიტომ ვიყოთ უნდა მტკიცენი მართლმადიდებლობ სახელმწიფოებაში, ყოველთვის გვახსოვდეს, რომ ჩვენი ხსნა არის ჯვარში და ჯვარი არის თავისუფლება და არა წნეხი და რაიმე პირიქით. ჯვარში არის სიხარული აღდგომისა, ჯვარში არის გამარჯვება სიკვდილზე და არა პირიქით, როგორც ეს გონია თქვათ სექტანტებს, თქვათ წარმართებს, იუდეველებს, რომლებმაც ვერ დაინახა ეს დიდი სიდიადე ჯვრისა და პირველი დღიდანვე ეკლესიის დაარსებიდან იწყება მისი დევნა, სწორედ აი ამ ჯვარის თაყვანისცემის გამო. მართლა მშვიდობა მოგცეს და წყალობა არ მოგორგლოს მრავალ წინვალი აღდგომას დაგვასწროს მართლა. ამინ.